მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მე ვარ Carbox Gaming ვარ და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Roblox Ninja Simulator გაგრძელებას. თქვენ წინა ვიდეოზე 5 ლაიქი აიღეთ და მაგითო გაგრძელება ჩემ ახალ მეგობართან, რომელიც ჩემზე ბევრად პრო არის, ლევანიკოს მიესალმე. მოგესალმებით, ანუ როგორც იცით, წინა ვიდეოში დავითაძე იყო, სანდრო დავითაძე. და ახლა სანდრო დავითაძე ვერ მოახერხა, ამიტომაც მე ვარ. ხო. და მე ბლოკი ვარ, გამიგე. კაი, მე წავედი ახლა მე ცოტა შორს ვარი აისლენდებში, მე კაი, მეც წამოვალ ახალ აილენდზე მაშინ, კაი? არა, მე მეშვიდეზე ვარ, ხო იცი რა, მე უფრო ხო, კაი, მე მათამდე ვეცდები მეოთხე აილენდზე ამოვიდე ლევან. აი, ეხლა მე ვიტყვი მე რამდენი აილენდზე ვარ. 1 2 3 4 5 6 7, მეშვიდე აილენდზე ვარ მე. ხედავთ რა პრო ტიმეიტი მყავს? ფეთები და ძალიან პროს ნამდვილად არ ვარ, მაგრამ არც ნუბი არ ვარ. ესე ისე ვარ ბოლოს და ბოლოს, მაგრამ არც ნუბი არა ხარ. აი ამბავი მაქვს. მიდი. ეხლა შენზე ნუბი ვიქნები, იმიტომ ახალი რანკი უნდა, ანუ ახალი რებით უნდა ვხიდ. აუ, დაჟე რამდენ ახალ რებიც ვყიდულ, აუ, აღარ ჩემ დამეხა. სანი ნუბი გავხდი. აისლენდები უკვე მარტო ერთი შენზე მაგარი ვარ, ნუბო, ნუბო. სანი, ერთი აისლენდი მაქვს ეხლა და მაგრამ რებითი გავაკეთე, რებითი გავაკეთე. ხო, მე მაინც გაგასწრებ სანი, მაინც გაგასწრებ, გეუბნები. ვისი? აი იმიტომ რებით გაგიგივცავ. ვის არ იცით, არა მგონია რომ მე არ იცოდეთ, რებითებს რაც უფრო ვაკეთებ, მით უფრო პრო ხდები. და ამიტომაც არ გამიჭირდება ნამდვილად იმ დონეზე დაბრუნება. ეხლავე ეგრევე დავბრუნდები აისლენდის კე. ლევან, მეოთხე აილენდი გავხსენი. ხო, ნუ მე მეშვიდეზე ვიყავ, მაგრამ დაიმეტე. აქ მთავარია რებითები რა. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. როგორც Mining Simulator-ში, ხო? ნუ Mining Simulator-შიც ხო, ნუ აჰა ესეც კაი ხმალი და რანკი. ხო, მალე გადავდივარ Ninja Legend-ზე, რანკი Ninja Legend-ი, რომელიც მართლა მაგარია. ხო. მე უკვე მეხუთე აილენდზე ავდივარ, რო იცოდე. სანი. ეხლა ნუ მაიძულებ, რომ გაგახსენო. შენ მეშვიდე აილენდზე ხარ? იყავი? არ, ვიყავი მეშვიდე აილენდზე ვიყავი. ო არა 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 არა. აი რა კაი რა კამან კამან კამან. რა მე მიჩვეული ვარ ბევრი ის რომ აქ რა ქვია. ბევრი ახტომა, მაგრამ ეხლა ხო იცი მარტო ფეთები აღარა გაქვს. არა, ფეთები ყოველთვის დაგრჩება. და ჩემი ერთ-ერთი ორი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ფეთი. ჯიჯი სანი. სანი მე უკვე თითქმის ამ არა, თითქმის კი არა, ამოვედი სანი. ჩემთან? მეორე აისლენდზე უკვე ამოვედი. წოდ მithets. მე რო ეხლა ავდივარ, არ მახსოვს მე რამდენეზე. მე მგონი მეხუთეზე. მოკლედ მეგობრებო, უკვე ორი გადაბმული აისლენდ როიალია, აისლენდ კი არა და ნინჯა ლეჯენდი, ამიტომაც შემდეგი ნაწილი ჯერ რა ვიცი, მინიმუმ ერთი თვე არ გამოვა, როგორც სანი თქვა, ეხლა მე ვამბობ სანის ნაცვლად. ერთი თვე არა. ხო, ნუ, მაგრამ მაგამდე დაიდება აისლენდ როიალები. ბევრი არა, თუ ამ ვიდეოზე იქნება 20 ლაიქი, ეგრევე გამოვუშვებ ახალ ვიდეოს. თუ ვაფშე არა, 20 ლაიქი სტრიმი და თუ 10 იქნება, ეგრევე ვიდეო და თუ 20 ლაიქი სტრიმი. ეგრევე სტრიმი ამაზე 5 საათი. ეგრევე სტრიმი გავუშვებთ მეზასთან. სანი მესამე აილენდზე ამოვედი. მე მეხუთეზე ვარ. სანი წინას ნუ გამახსენებინებ ხა. აუ, იცი რა მაგარი ხმალი მაქვს. კი, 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 კი. წინაზე რა ხმალი მქონდა, არა. ანუ უბრალოდ იმიტომ ვახსენებ, რომ მერე ეხლა რო ბანძი გავხდი, არა, აღარ ვარ ბანძი. მერე ხან შეიძლება იმეტი ჩროს რა, ანუ ეგრე არის. აუ, სანი? ცუდ სიტყვებს ნუ იყენებ, მეტი რჩობა ცუდი სიტყვა. არა, არა, ცუდ სიტყვას მეტი ჩრობა ცუდი სიტყვა არ არის. კაცებო, თუ გინდა კომენტარებში. ვინც ფიქრობს, რომ მეტი ჩრობა ცუდი სიტყვაა, ისა დისლაიქით. ვინც ფიქრობთ, რომ უბრალოდ სიტყვაა, ლაიქი. და სანი ამ ვიდეოზე მილიონი ლაიქი იქნება. ლევან, დისლაიქი არა, კომენტარი. ხო, დისლაიქი არა, კომენტარი. ოღონდ კომენტარი რომელშიც წერია, ის ჯობია უბრალო სიტყვა არისო ეგ კომენტარი და თუ იქნება ერთ კომენტარზე მაგ იქნება ხუთი ლაიქი, ესე იგი ცუდი სიტყვა არ არის. არ არის, სანი ცუდი სიტყვა. მე ნახევრად რუსი ვარ და რა ვიცი მე თვითონ, შეიძლება არ გაგიჯეროთ. ხო, მართალია ხარ, შენ ნახევრად რუსი ხარ. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი ვიდეო, როგორც გითხარით, 10 ლაიქზე. არა, ჩავარდი! შემდეგი ვიდეო იქნება 10 ლაიქზე, ხოლო 20 ლაიქზე ავიდა, გაიგეთ ყველაფერი. ლევან, ახალი რანკი ავიღო? ხო, აბა რანკის გარეშე რა აზრი აქვს? ჯერ მინდა მეექვსე აილენდზე ავიდე რა. აი, აზრია რანკის აღება თუ შეგიძლია, უნდა აიღო. აა, სულ ქვემოთ ჩავარდი ვაფშე. მთავარია რანკი რა, ანუ გოგისთვის არა, მაგრამ პირადად ჩემთვის მთავარია. სარან. აა! და კიდევ ერთი თხოვნა. დანი. ხო. მოკლედ, კიდევ ერთი თხოვნა მაქვს. TikTok-ი მაქვს შექმნილი, სადაც უბრალოდ ღადაობებს ვდებ, უბრალოდ ჩემთვის ღადაობებისთვის, ბევრმა შეიძლება თქვას ნადიმობა, მაგრამ თუ არ გაგეზარებათ, ლევანი კრამიშვილი მაქვს, მქვია უბრალოდ real life-შიც რაც მქვია. უბრალოდ ჩაწერეთ და ნახეთ, გადაობთ, რომ შეიძლება მოგეწონოთ. ღადაობებს ვდებ, ან საშინელებას, როგორ სვავ საშინელ რაღაც შექმნილ წყალს ჩემი ხელით. მოკლედ ღადაობებია რა. ხო. თუ მოგეწონებათ, შეგიძლიათ უყუროთ. ლევან, რაღაცა ტრეიდეს მიგზავნე და წავიდნენ რა აქედან. რამე შეიძლება მაგათთვის? შენ ტრეიდი რატო უნდა გამოგიგზავნო მაგრად მაინტერესებს. ტრეიდი გამომიგზავნე და ნახე, არაფერი რო არ მომცა, ექსებს დააჭირა. და მეც დავაჭირე ექსებს არაფერზე. What the fuck? Ey! ბიჭო, მე მგონი იცი რა? ეხლა მე მეხუთე აილენდზე არ ავედი ტელეპორტით. სანი, ჩემ ფულებს დახედე. სანი, ჩემ ფულებს უყურე ერთი წამით, ხო? მე ბიჭო ეხლა მაქვს 335 ბ. მე ქ მაქვს, სანი, ქ. ფული ყველაზე მთავარი არაა რო იცოდე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი დაბლა რო წერია და მანდ მაქვს 59 ტ, ანუ ტრილიონი რა. ალბათ ტრილიონი არ ვიცი. და კ და ბ რას ნიშნავს? ბილიონი? ანუ მილიარდი. ბილიონი ქვია მაგას. ანუ მილიარდი. ანუ მილიონი. ანუ მილიარდი. ე რა ვქნათ ეხა სანი ჩამორჩენილი გვყავდა. ლევან, ეხლა თუ შეიძლება არაფერი არ ვკითხოთ, ვაფშე არაფერი. ეხლა რაღაცას რო ვიტყვი, კაი? აი. ლაშაგიო დიდი გამარჯობა. თუ უყურებ ამ ვიდეოს. და ყველა ვინც იცით ლაშა გიორგი, ესე იგი მაგარი კაცი არის. ისა ლაშა გიორგი ტრეიდს ტყუილად მიგზავნიან. იცი რა ქენი ტრეიდს დააჭირე და სადმე იქ აი ქვემოთ ეწერება მილიონი რაღაცა მომცა და რამე მივცე მე. იქ ეწერება ტრეიდი ენა ბ ანუ შენ ენაზე გენი ენაბლედ ეწერება. ხო და დააჭირე მაგ ენაბლედ და დიზიბალედ რო დაეწერება ვეღარავინ ვეღარ გამოგიგე. ეს შენ ენაზე გითხარი, ისე სხვანაირად. ბიჭო 200 ლეველიანი რაღაცა რო გამომიგზავნე გვაქვს წესია? 200 ლეველიანი რაღაც რომ მოხვდეს ადამიანმა ტრეიდს მიგზავნე და მაზარი. გაჩნია ეხა პეტს რა. მე მაგარი პეტები მყავს პირადად. ახალგამოსული პეტი მყავს. ლევან, მე მგონი მართლა ტყუილი არის. ჩემ მეხუთე აილენდს რა ქვია მეხუთე აილენდს? არა, სანი, პირველი აილენდი, აი სადაც პირველად ხარ, მაგას აილენდი არ ქვია. მერე რო ადიხარ, ეგ პირველი აილენდია. აი ეხა ავედი კოსმოსის აილენდზე. აა, всё, ავედი მაგაზე, всё, ავედი. კოსმოსის აილენდზე კოსმოსის აილენდზე შენც ხარ? ხო. მეხუთეზე ხარ? ხო. სანი, შენ ვინ გონი მე, ჰა, ჭინკა? ხო, მე ვარ. ბიჭო, მე ქვემოთ ვიყავი, იმიტომ რომ ჩამოვარდი ერთხელ. შენ ტელეპორტი უნდა გააკეთო. ყველა ხმალი ვიყიდო, ყველა ეს ვიყიდო, ვაიო და რანკები რამდენი უნდა ისე რანკები მაინტერესებს. მე რანკებს არ ვყიდულობ ჯერ. რა უნდა ქ-ს აგროვებას ღმერთო ჩემო. კაი მე ქ-ს ავაგროვებ, რომ შემდეგი ის გავხსნა მალე. რა გახსნა? აბა და რა ქ მაქვს უკვე. რა გაქვს? ახალ რანკს ვყიდულობ. მიდი იყიდე. მე ჯერ არ მინდა რანკის ყიდვა. მე ლოგიკურად მოვიქცევი. ჯერ ბევრ ფულს ავაგროვებ. ნინჯა ლეჯენდი ვიყიდე, yes, წავედი. რა იყიდე? ნინჯა ლეჯენდი, ერთ-ერთი საუკეთესო. ა შენ იყიდე როგორც ხვდები მე შავი ხმალი, ხო? ნინჯა ლეჯენდი ვიყიდე მე, სანამ. კაი. ყველა ტრენს რომ იგზავნი მე მეუბნები reject. რანკია იქ სანი, რანკი. ხო არ იცოდი. ო გაჩერდი. ა შენ არ ხარ. სანი, ჩემი სკინი ხო იცი? და სანი, კიდევ ერთი რჩევა. სანი, კიდევ ერთი რჩევა შენ. რა? რადგან YouTube-ზე მოღვაწეობ, მე გირჩევ რომ ადგე და რობუქსები ჩარიცხო. რა ვქნა? რობუქსები ჩარიცხო. ჩავრიცხავ მერე აუცილებლად. ჩარიცხე აბა რა უკვე. ო ჯერ არა. პირველივე აისლენდზე გავხსნი შემდეგ იმას რა ქვია. შემდეგ რანკს იცოდე. აი გაიმახსოვრე ჩემი სიტყვა. ო ბიჭო, შენ არის მეხუთე ენას ვაცდები რა ძნელი არის. შენ რამდენი დაბლ ჯამპი გაქვს? ერთი, იმიტომ მე პირველივე აილენდზე გავხსნი, ანუ სადაც გაჩენს, იქვე გავხსნი, გპირდები იმას რა ქვია. რა ქვია იმას? შემდეგს. ერთი დაბლ ჯამპი მეხუთეზეა მოხვედი? არა, ეგ უკვე ახალი რანკი ვიყიდე მეთქი, ხო მითხარი ბიჭო. აა, კაი. ო ბიჭო, რაღაცები მიტრელებია, წავიდა რა ჩემგან. კაი, კიდე ერთი ახალი რანკი ვიყიდე. არა, ჯერ არ მიყიდია. ბიჭო, ორ მაგაზე ერთ ზუსტად ზედიზე ვიღაცები მიტრეილები და ტვინს ჭამენ. ბიჭო, ახალ იმაზე გადავდივარ. ახალ აილენდზე. არა, რანკზე რო რეკორდ 100 კარმა. კარმა რა არის? კარმას ეგრე ადვილად ვერ იშოვ. არა, 100 კარმა მომცაო. კარმა რთული, კარმა. სანი მთავარი რანკებია, იყიდე რა რანკები. ხო, აი, ავალ ეხლა მეექვსე აილენდზე რა უკვე. ხო, პირველ აილენდზე ჩამოდი, პირველ აილენდზე ჩამოდი. არა, პირველ აილენდზე არ ჩავალ. მე ხო ტელეფონს გააკეთებ და ერთი წამით ჩამოდიქ ხო პირველ აილენდზე. ორი წამი რანკები ვიყიდოთ თუ შეიძლება. ხო, სადაც გაჩენს. ჩამოდი ერთი წამით მაგარი რაღაც უნდა განახო. ო ბიჭო, მე შენაირი ხმალი მაქვს, პროსტო შავი მაქვს. ხო, შენც იგივე, მაგრამ სანი მიყურე მე, სანი მიყურე მე. გიყურებ? ხო სწრაფად ხსნი. რას ხსნი? უყურე რა სწრაფად ვაგროვებ ბიჭო ფულს. ეხლა გამოშტერდი. ო ბიჭო, უნდა ახალი ბიჭო, არ შემიძლია პირდაპირ buy all რანკი? აა, მივხვდი. სანი, იმიტომ მერე ფული გითოვება ერთ რანკს რო ყიდულობ. ცოტა ტკუა დაატარე ბიჭო. ეხლა ჩუმად იყავი ჩქარა. რა რა? რო ახალი რანკები რო ბიჭო? ბიჭო, ახალ რანკებს ვყიდულობ მე. იცოდე შენ რა ჩემ. ჩემ ბაირანდულ რგებში მოგვხვდება. კაი, მოკლედ, რამდენი ხანია რა ვიდეოს ვწერთ? კაი მეგობრებო, აბა დღეს ჩვენი ვიდეო ამით თავდება. და ზუსტად მოვიწყე მეთქვა, აუცილებლად ლაიქები დადეთ ამ ვიდეოს და კომენტარიები. და გამომიწერეთ თუ შეიძლება 17 საბსქრაიბერი მაქვს და 20 საბსქრაიბერზე როცა ავა ეს ვიდეო, სტრიმი წავა და 10 ლაიქზე. სტრიმი Iceland Royale-ის ეგრევე. ხო, აი წამში, ფიქრის გარეშე. კარგი, აბა ბიჭებო, ნახვამდის შეხვედრამდე. ნახვა.